გასალმებელ მონაწილეს. მე და ინგა ფიქრობდით, როგორ უნდა წამიყვანა თქვა ჩემი ეს ინგას თხოვნა არის, რომ 20 წუთი უნდა ჩავეტია აუცილებლად და რაზე მესამართ და ჩვენ ერთობლივად გადავწვიდეთ, რომ ძირითადად ჩემი საუბარი შემდგარ იყო პრაქტიკულ გამოცდილებაზე. ჩვენ როდესაც თქვა ბოლო დღეებში ვაანალიზებთ, ვინ იყვნენ მონაწილეები ამ კონფერენციის, არის ბევრი ქართული პატარა დიდი კომპანია, რომლებსაც სრულიად ან უკვე დაწყებული აქვთ ეს ტრანსფორმაცია და ჩავთვალე, რომ ალბათ საინტერესო იქნება გაგიზიაროთ ტიბის ბაგის გამოცდილება. ის რაც რატო დაიწყეთ საერთოდ ეს ტრანსფორმაცია, რა გამოცდილება შევიძინეთ, რა გავაკეთეთ წარმატებით და რა შეცდომები დავშთ. ალბათ ესეც საინტერესოა და მე მაინც როგორც ასე ვთქვათ პრაქტიკოსი შევეცდები გაზომვადი და დაგანახოთ ჩემი კუთხით ვთქვათ რა გამოგვივიდა კარგად და რა არ გამოგვივიდა და რას შევეცდები თომოალში უფრო უკეთესად გავაკეთოთ. ეხლა შევეცდები გაგიზიაროთ პრეზენტაცია. ჩემ პრეზენტაციაში ინგა გთხოვ რომ შენც აქტიურად ჩაერთო, იმდენად რამდენად ხა ინგა ამ თავდაბლათ ილაპარაკა, ინგა იყო ეხაც არის ჩვენი Agile ტრანსფორმაციის პროექტის ხელმძღვანელი, რომელიც ხა TBC და ინგას ერთად დავწერთ ეს პროექტი, ასე რომ თუ რაღაცა იქნება ინგას სიამოვნებით ჩაერთო ეს პრეზენტაციის დროს. მადლობა. ძალიან მოკლედ, საიდან დავიწყეთ და შევეცდები აი პირველი ორი წუთის ფარგლებში მოგიყვეთ იმასთან დაკავშირებით, რატომ მივედით Agile-ამდე და რატომ დავიწყეთ საერთოდ ეს პროექტი. ჩვენ ყველაფერი ტიბის იმ დაიწყო, როგორც ცითით ყველაფერი 92 წელს, 2000 წელს ყავდა 1 მილიონი მოხარებელი, წელს ეხა ყავს 5 მილიონზე მეტი მოხარებელი და ჩვენი ამბიცია არის რომ 2023 წელს ყავდეს 10 მილიონზე მეტი მოხარებელი. და ჩვენ მივხვდით იმას, რომ 10 მილიონი მოხარებელი რო ყავდეს, ერთი ეს ნიშნავს, რომ საქართველოს და აუცილებლად გარეთ უნდა გავიდეთ, არა მარტო როგორც ბანკი, არამედ როგორც ფინანსური ინსტიტუტი და ჩვენი მართვა, ანუ ჩვენი ორგანიზაცია ფუნდამენტალურად რადიკალურად უნდა შევცვალოთ. და აქ უნდა შევეცდები აგიხსნათ Agile-ამდე როგორ მივედით, ანუ ჩვენი მოგესალმებით, ჩვენი მისია არის რომ ადამიანებს გაუმარტივოთ ცხოვრება და კომპანიებს, რომლებიც არიან ჩვენი მომხარებლები, მათი ბიზნესი გაუმარტივოთ. აქედან გამომდინარე, და მეორე ყავდეს 10 მილიონი მომხარებელი 2023 წელს, აქედან გამომდინარე ამ ამბიციური მიზნის მიღწევა არის ახლა საკმაოდ რთული. ჩვენს თქვით დაახლოებით 2 წელიწადში, როდესაც 2 მილიონი მომხარებელი ყავთ, ანუ 5-12 მომხარებელი უნდა ყავდეს. ანუ ის მართვა, რომელიც ჰქონდა TBC-ში, ფაქტიურად ძალიან გაგვირთულებდა, შეიძლება შეუძლებელი ყოფილიყო ეს ამბიციური მიზანი მოგვეღწია რამდენიმე საშუალოვადიან პერსპექტივაში. და ჩავთვალეთ, რომ Agile ტრანსფორმაცია იქნებოდა ის საშუალება, რომელიც ამ მიზანს მიგვაღწევინებდა. ანუ ამით იმის თქვა მინდა, რომ მე პირადად მგონია, რომ Agile არ შეიძლება იყოს თვითმიზანი და ხანდახან არის ხოლმე სადღაცა წაიკითხავენ მოისმენთ, რომ Agile თვითმიზანი არის და კომპანიამ გადაიწყვიტა რომ Agile-ური გახდეს. ჩემი აზრით ეს შეცდომა არის. ალბათ თავი არის რომ რაღაც მიზანი უნდა იყოს, როცა თუ რომ კომპანია მიიღებს გადაწყვეტილებას რომ გახდეს, დაიწყოს და უფრო სწორად გახდეს რთული, ალბათ ყველა იწყებს და ეს ტრანსფორმაცია მოდმივი პროცესია და ყოველთვის გაგრძელდება. თავი ალბათ არის ის რომ რაღაც მიზანს უნდა ისახავდეს და აქედან უნდა დაიწყოს ყველაფერი. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი ჩემი აზრით და ალბათ აიც იმდენად საინტერესოა რას ფიქრობს. Agile არის იმდენად ფუნდამენტალური ცვლილება და რადიკალურ ცვლილებას მოითხოვს, რომ ძალიან რთული იქნება თუ ეს ზემოდან ქვემოდან არ მიდის და top management-ის გადაწყვეტილება არ არის. ჩვენთან ამ პროექტს მე მივყავდა და კო ლიდერი ამ შემთხვევაში იყო თორნიკე და როგორც გითხარით ინგა იყო პროექტის ხელმძღვანელი და პირადად აი ხა მე რამდენიმე кейსი მქონდა ისეთი რომ პირადად მეც როგორც CEO-ს კომპანიის ძალიან მიჭირდა ამ პროექტის განხორციელება იმიტომ რომ როდესაც ვიწყებდით ხო ადვილია ხა როდესაც თეორია სიხილავდა რაღაც კარგად ჩანს ყველაფერი ადვილია მაგრამ როდესაც პრაქტიკაში გადადის და რაღაც რთული გადაწყვეტილებებია მისაღები ამ შემთხვევაში მენეჯმენტის დონეზე უფრო ქვედა დონეზე საკმაოდ რთული იყო გადაწყვეტილებები და ფიქრობ თუ კომპანია იღებს გადაწყვეტილებას რომ მათ Agile უნდა განახორციელონ და ეს ტრანსფორმაცია დაიწყონ, სასურველი არის ზემოდან დაიწყოს და აუცილებლად top management-ი არათუ საწყისად, არამედ მთელი ტრანსფორმაციის პროცესში აქტიურად იყოს ჩართული. მაგალითსაც დღესაც ჩვენ მენეჯმენტის დონეზე გვაქვს ასე ვთქვათ ჩვენი გუნდი გვაქვს და სკოც ვეძახით ამას და გვაქვს ჩვენი ბექლოგი და მეც და თითოეული მენეჯმენტის წევრი ყოველკვირეულად წარვადგენთ თუ რას ვაკეთებთ Agile-თან მიმართულებით. და ხო ხო დაგეთანხმები რომ გადამწყვეტი არის მსგავსი მასშტაბის ცვლილებებზე იმიტომ რომ ეს ორგანიზაციულ ცვლილებებზე საუბრობთ და არა მხოლოდ სტრუქტურასთან მიმართებაში ცვლილება არამედ
რავი ფილოსოფიური კულტურული ქცევით აი ძალიან ბევრ ნაწილს ეხება ეს ცვლილება ამიტომ გადამწყვეტი არის მენეჯმენტის და ლიდერშიპის ჩართულობა და იქ გაგება რომ ეს გვჭირდება და ეს ის გზა რომელიც ჩვენ მიზნებამდე მიგვაღწევინებს და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ თუ რაიმე წარმატებულად გამოვიდა ტრანსფორმაციის ნაწილში და ეჯელთან მიმართებაში TBC-ის შემთხვევაში უდიდესი წილი სწორედ იმას მიუძღვის რომ მენეჯმენტის ერთიანობა ამ შარა მარტო ახალს როლზე არ ვისაუბრებ ზოგადად მენეჯმენტის ერთიანობა და მათი ჩართულობა და ხარდაჭერა და აი ბექლოგი რომელიც ახსენა ინგლისური სიტყვა მაგრამ გონია რომ ჩვენი აუდიტორიისთვის გასაგები მნიშვნელობის არის ხშირად კი არა ძირითადად კომპლექსდება ისეთი საკითხებისგან რომელიც აწუხებს ჩვენ თანამშრომლებს და ეს მუდმივი უკავშირი რომელიც ეჯაილის აუცილებელი ნაწილი არის ხო რომ ზუსტად ვიცოდეთ და დროულად ვიცოდეთ არა აქ ამას მნიშვნელობა მხოლოდ კლიენტებთან მიმართებაში არა ჩვენ თანამშრომლებსაც რა უშლით ხელს იმაში რომ უფრო ეფექტურად იმუშაონ და ეს პროცესი უფრო სწორი იყოს ამაზე მუდმივად გვაქვს მე ვახოთ მოყვება ალბათ ყოველკვირეული შეხვედრები და სწორედ აი კი იდენტიფიცირებული საკითხები ხდება მენეჯმენტის ბექლოგის ნაწილი და ყოველკვირეულად მათი დახმარებით და ჩართულობით ნაბიჯ-ნაბიჯ ვცდილობთ რომ მქონდეს გავა მე შეიძლება დრო არ გიყოს და აქვე დავამთავრებ ანუ ყოველკვირეულად მე და ინგა ვაკეთებთ შეხვედრას თავიდან ვაკეთებდით ამას რომ ეჯაჟ დაახლოებით 300 ჩვენ თანამშრომლებს ხდებოდით რომ ქვევიდან ამოსულიყო ის პრობლემები რომლებიც ჰქონდა ტრანსფორმაციასთან დაკავშირებით ბოლო ერთი თვია ხო უკვე შევცვალეთ ეს და ფაქტიურად ყველა თანამშრომელს შეუძლია ჩართვა და რამდენიმე ასეულ თანამშრომელთან აკავს ფაქტიურად ყოველკვირა შეხვედრა და ვცდილობთ ამოვწიოთ ის საკითხები რაც არის დაგროვილი და მე მენეჯმენტი ინაწილებს ამ ბექლოგებს და ვცდილობთ მე პერიოდულად ეს საკითხები გადაწყვეტოთ. კარგი, დროში რომ ჩავეტიოთ, ანუ რა იყო მიზანი და რა გვინდა სამომავლოდ? ანუ კიდევ იმას რომ დაუბრუნდე, მიზანი არ იყო რომ Agile-ი გავხდეთ, ანუ რას გვინდა Agile ტრანსფორმაციის შემდეგ მივახციოთ? აქ ხუთი ძირითადი მიზანის მიღწევა გვინდა და თითოეს მოკლედ შევეცდები მოკლედ აღნიშნა. პირველი ის რომ უფრო კლიენტზე ორიენტირებულები გავხდეთ და ჩვენი მოწყობა ისტორიის განმავლობაში იყო უფრო პროდუქტზე ორიენტირებული, ყველა განყოფილება დეპარტამენტი იყო პროდუქტზე ორიენტირებული და შევეცადეთ ეს დაგვეშალა და გავხადეთ სეგმენტზე ორიენტირებული და დღეს ჩვენთან 4 segment drive მუშაობს, ანუ ჩვენ გაგები და ჩვენი ლექსიკონით ეს 4 ლიგა, რომლებიც სეგმენტებზე არის და კლიენტებზე არის მორგებული. მეორე დიდი ცვლილება ეს იყო, რომელიც აი რომ გითხრათ, ჩემი ჩართულობითაც კი საკმაოდ გამიჭირდა და ამაზე მოკლედ ძალიან თული იყო, ალბათ ეს არის მიზეზი, რომ აუცილებლად top management-ის ჩართვა ამ ტრანსფორმაციისას მნიშვნელოვანია. ისტორიულად მაგალითად ჩვენ მაგალითზე შემიძლია გითხრათ, რომ მაგალითად ყავდა გენერალური დირექტორის მოადგილე, დეპარტამენტის უფროსის მოადგილე, მე განყოფილების უფროსის განყოფილების მოადგილე. Agile-მა გამოიწვია, რომ ერთ დღეს, როდესაც დავიწყეთ ეს ყველა შრე მოუკალით და ფაქტურად გამოგვივიდა, რომ გვაქვს ორი დონე, ეს არის ლიგა და გუნდები, ანუ ტრაიბი და რა ქვია, მეორე ტრაიბი და გუნდები. გუნდები. ხო, ანუ აქედან გამომდინარე, ფაქტურად ეს ვერტიკალი, რომელიც შეიძლება 7 ლეიერი იყოს, ფაქტურად დავშალეთ და დავიყვანეთ ჰორიზონტალური გავხადეთ. რა თქმა უნდა, ადამიანურად ეს არის ძალიან რთული, იმიტომ რომ აქ რა თქმა უნდა ერთვება ადამიანები კომფორტის ზონიდან გამოდიან, მაგრამ სირთულესთან ერთად მოკლე პერიოდის განმავლობაში ეს გაცილებით უფრო დადებით ეფექტებს იწვევს და აი შევეცდები ამ სლაიდზე აუხსნა. ამის შემდეგ მივიღეთ ის, რომ დღეს გვაქვს 12 ტრაიბი და 90-ზე მეტის კოდი გუნდი, ანუ რომლებსაც აქვს თავიანთი ამოცანები და რომლებსაც თავიდან ბოლომდე ცდილობდნენ რომ გადაწყვიტონ. შემდეგი არის ის, რომ დავთქვათ, ახო ალბათ ორი სიტყვა ჩაპტერის ძალიან მნიშვნელოვანი სტრუქტურული ერთეულია, რომელთაც კომპეტენციების მართვას ვახდენთ რეალურად და ანუ მაქსიმალურად ფლეტი არის Agile სტრუქტურა, თუმცა აი ამ სამ goals შეიცავს, ასე ვთქვათ, ლიგას, ტრაიპს, ანუ ჩაპტერს, აი თითის კომპეტენციების მართვას ვახდენთ და გუნდებს, რომლებიც მიზნების გარშემო არიან შეკრებილები და აი მაგაზე შემდეგ სლაიდერზეც გავამახვილებ ყურადღებას, რა გავაკეთეთ კარგად და რა გამოწვევები გვაქვს დღეს. შემდეგ იყო ის, რომ მიზანი დღესაც გვაქვს და როდესაც ვიწყებდით ამ ტრანსფორმაციას, ჩვენი მიზანი იყო რომ ამ ტრანსფორმაციის შემდეგ ბაზარზე არსებული პროდუქტების თუ ახალი პროდუქტების გამოტანა ბაზარზე გაგვეზარდა და დღეს უკვე მაგალითად ბოლო კვარტლების განმავლობაში 1400-ზე EPIC-ს ვაკეთებთ კვარტლის განმავლობაში და თუ ტრენდ შევხედათ ეს კვარტლიდან კვარტლამდე იზრდება. ანუ ეს იყო მიზანი, რომელიც დავისახე, ძალიან კარგად მივდივართ. შემდეგ ის იყო რომ გაგვეზარდა თანამშრომლების ბედნიერების ინდექსი და ბედნიერება, ანუ
ამ გუნდება დაშლამს, კოდება დაშლამ გამოიწვია ის, რომ ეს იერარქია დაიშალა. შესაბამისად, მეტი დელეგირება მიეცი თანამშრომლებს და როდესაც ადამიანს მეტი დელეგირება აქვს, მეტი დამოუკიდებლობა, შესაბამისად იზრდება ადამიანების მაყოფილება, ადამიანების ბედნიერება და აქაც ძალიან კარგ 16%-იანს დას მივახციეთ. და ბოლო ნაწილი, ბოლო 5-6 წლის განმავლობაში შეიძლება ითქვას, ძალიანაც საბანკო სექტორში ახალი ტალანტების მოყვანა არის გართულებული, არის დიდი კონკურენცია სხვადასხვა ტექნოლოგიური კომპანიების მიერ და ამ agile ტრანსფორმაციით ჩვენ შევეცადეთ კონკურენციაში შევსულიყავით არა როგორც ბიუროკრატიული დიდი კომპანია და ბანკი, არამედ როგორც agile-ური რაღაც out flexible და ასე თქვა მოძრავი კომპანია, რომელიც სწრაფ გადაწყვეტილებებს იღებს და შესაბამისად შევძელით აი ბოლო სტილობდი ამ პრეზენტაციის გაკეთებისას არა თეორიული ყოფილიყო, არამედ პრაქტიკული მაგალითები მომეტანა, დაახლოებით 200-მდე ახალი ტალანტი მოვიზიდეთ მხოლოდ ამ agile-ის მიმართულებით, რომლებიც ძირითადად ტექნოლოგიის მიმართულებით ამითარებენ დღეს DBC Banks. აი ქვევით აქ თუ შეხედავთ, ხედავთ რომ ისტორიულად სანამ agile-ზე გადავიდოდით, ჩვენი სტრუქტურა უფრო მარცხნივ არის წარმოდგენილი, ვერტიკალურად იყო აწყობილი და agile-ზე აწყობის შემდეგ აი უფრო რგვალად არის წარმოდგენილი და ის ვერტიკალი, რომელიც ისტორიულად არსებობდა, ფაქტიურად თავიდან ბოლომდე დავშალეთ. და ჩვენ დავისახეთ, მე ყოველთვის სურვილი მაქვს ხოლმე რა აუცილებლად, როდესაც განსაკუთრებით დიდ პროექტს ვაკეთებთ, აუცილებლად ძალიან ამბიციური მიზნები უნდა დავისახოთ. და ჩვენ დავისახეთ 4 ძირითადი მიზანი, როდესაც ეს ტრანსფორმაცია დაიწყო. პირველი იყო ის, რომ როგორც გითხარით, ბაზარზე ახალი პროდუქტები და არსებული პროდუქტების სისწრაფე უნდა გაგვეზარდა და შევძელით ის, რომ ორჯერ უნდა გაგვეზარდა და მართლაც ორჯერ გავზარდეთ. ჩვენი თანამშრომლების ეფექტურობა უნდა გაგვეზარდა, ანუ არსებულ თანამშრომლები უფრო ეფექტურები უნდა გამხდარიყვნენ და აქ მიზანი ქონდა 20%, შევძელით 2019 წელს 17%-ით გაგვეზარდა ჩვენი ეფექტურობა. შემდეგი არის ორგანიზაციის მოქნილობის ინდექსი, მინდოდა 20%-ით გაგვეზარდა, სამწუხაროდ ეს 4%-ით გავზარდეთ, მაგრამ აქაც გონია რომ ბევრი რაღაცები ვისწავლეთ და წელს გვაქვს ძალიან კარგი პოტენციალი 2020 წლის განმავლობაში და აქ ფიქრობთ რომ წელს საკმაოდ დიდი ზრდის მიღწევა შეგვიძლია. და ბოლო ის ადამიანები, რომლებიც გადავიყვანეთ ამ ახალ სტრუქტურაზე, გვინდოდა მათი ბედნიერების ინდექსი გაგვეზარდა 20%-ით. Ну, это ძალიან амбициური იყო, იმიტომ რომ შესაძაც ბენჩმარკები ვნახეთ ფაქტურათა ესეთი არავის არ ქონდა, მაგრამ დავსვით რომ რატო ჩვენ გავაკეთოთ ეს ხო და რეალურად ძალიან მაგარ შედეგს მივაღწიეთ 2019 წელს ჩვენი თანამშრომლების ისინი ვინც agile-ში დაიწყეს მუშაობა, მათი ბედნიერების ინდექსი 16%-ით გაიზარდა. ხო, ეხა აქ ამ სლაიდზე მინდოდა წარმოედგინა ის იმ კომპანიებისაც, ვინც დღეს იღებენ კონფერენციაში მონაწილეობას, გამეზიარებინა თუ რა პრობლემებს წავაწყდით და ჩელენჯებს წავაწყდით, როდესაც agile-ზე დავიწყეთ მუშაობა და ალბათ თუ საინტერესო იქნება, მინდა გაგიზიაროთ ინგასთან ერთად ეს საკითხები, რომ თქვენც იგივე შეცდომები არ დაუშვათ და თავიდანვე ყურადღება გაამახვილოთ. პირველი, როდესაც გადავედით agile სტრუქტურაზე, აღმოჩნდა ისეთი ბევრი საკითხები, რომელსაც პატრონი დაკარგა და შესაბამისად პრობლემებს წავაწყდა, დაახლოებით 11 თვე დაგჭირდა იმ პრობლემების მოსაგვარებლად, რომ მოგვეწებნა პატრონები. ანუ იმ კომპანიებში არ აქვს მნიშვნელობა ეს პატარათა დიდი და თუ ეხლა იწყებთ ამ ტრანსფორმაციას, სასურველია აი ეს პრობლემები თავიდან იდენტიფიკაცია მოხდეს, ასეთი საკითხების, რომლებიც ამ ახალ სტრუქტურის სრულების შემდეგ ღიად რჩება და თავიდანვე პასუხი მოეძებნოს, იმიტომ რომ შეიძლება თანდათანობით ეს პრობლემები გაღრმავდეს. მეორე, რაც დავინახეთ, ახლა მე ვისაუბრე, რომ აი რადიკალურმა ორგანიზაციულმა ცვლილებამ გამოიწვია, რომ ფაქტიურად პროდუქტებს ორჯერ უფრო სწრაფად წარმოადგენთ ბაზარზე, ვიდრე ისტორიულად ქონდა. მაგრამ დავინახეთ ის, რომ თუ ჩვენ შიგნით არ გავაგრძელებთ პროდუქტების კეთება, ფაქტიურად ეხლა შეიძლება მხოლოდ ინკრემენტალურიც დავქონდეს. ანუ რადიკალურად კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რაც შეიძლება მეტი პროდუქტების შიგნით გავაკეთოთ ბანკში და არა აუთსორსინგი. ანუ ესეც სტრატეგიული გადაწყვეტილება გვაქვს მიღებული და მეტი და მეტი პროცენტულად მომავალი 3 წლის განმავლობაში და მეც და მეც გეგმავთ შიგნით გავაკეთოთ. ალბათ ესე შეიძლება ჩვენი გამოცდილებით შეიძლება გამოგაზიარებული იყოს. მესამე, ეს არის DevOps-ი და ტესტების ავტომატიზაცია, რომლებიც ჩემი აზრით უკვე არა სტრატეგიული თემა, ალბათ აუცილებელი პირობაა, რომ თუ გინდა რომ ტექნოლოგიური კომპანია იყო და აქედან გამომდინარე თუ კომპანიები ფიქრობენ რომ გახდნენ agile-ური და უფრო ეს ტრანსფორმაციები დაიწყონ, აუცილებელი არის ამაზე არათუ საფუძვლები ჩაუყარონ, არამედ მნიშვნელოვანი რადიკალური ნაბიჯები გადადგან ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, საწყისში ეს რთული არის, შეიძლება რაღაცები უფრო დაგვიანდეს, მაგრამ ეს რადიკალიზმი მოიტანს იმას, რომ 6 თვის მერე 1 წლის შემდეგ გაცილებით უფრო სწრაფები გახდებით, ალბათ ბაზარზე თქვენი ქმედებებით.
მეოთხე საკითხი არის ის, რომ საკმაოდ გაგვიჭირდა პირველი პერიოდების განმავლობაში აი ჩვენი მისიის, ჩვენი გზელვადიანი, მოკლევადიანი მიზნების კომპანიის ჩატანა სკოდებამდე, გუნდებამდე და საკმაოდ რთული იყო ეს, იმიტომ რომ აი ჩაშლა ვერ ვაკეთებდით სწორად ჩვენი მოკლევადიანი, თქვა კვარტალური გეგმების ჯერ ლიგებამდე რო ჩაგვეტანა, ანუ ტრაიბებამდე და მერე ტრაიბებიდან ზუსტად ეს ჩამოსულიყო სკოდებამდე. ამაზე დაახლოებით 1-3 კუბიარ პროცესი დაგვჭირდა და თანდათანობით ვამუშავებთ ახლა 10 ივლისს აგვაქვს შემდეგი კუბიარ პროცესი და დარწმუნდა. კუბიარი ალბათ უნდა ვთქვათ, რას ნიშნავს, ეს არის ჩვენი კვარტალური, ხო, აბრევიატურა ესე იშიფრება, ვინც Agile სისტემაზე არ მუშაობს, ასე ვთქვათ, მათთვის Quarterly Business Review, სადაც წინა კვარტლის შედეგების შეჯამებას ვაკეთებთ ხოლმე მონაწილეებთან ერთად ბანკის მასშტაბით და ასევე აქვე ვიგეგმებით მომავალი კვარტალი რა იქნება ჩვენი მიზანი და ასე ვთქვათ სინქრონიზაციას ვაკეთებთ იმ ღია საკითხებზე, რომლის გადაწყვეტა გვინდა მენეჯმენტთან ერთად და ეხლა ხო შემდეგ კვირაში გვექნება მომდენო QBR პროცესი ასე ვთქვათ. და ბოლო საკითხი რაც შეიძლება ჩვენი გამოცდილებიდან გავიზიაროთ, რაც თავიდან შეიძლება არ წავედით სწორად და მე გამოვასწროთ, ეს იყო იმ გამისაურ ამ საკითხზე სოდნისა და გამოცდილების გაზიარება, რაც კრიტიკულად მნიშვნელოვანია. ასაც ჩეპტერები აკეთებენ ჩვენ თავიდან, როდესაც ჩამოვაყალიბეთ ეს სტრუქტურები, ალბათ ზოგიერთ შემთხვევაში არასწორი გადაწყვეტილება მივიღეთ, თუ ვის უნდა წაიყვანო, ვინ უნდა გახდოლიყო ჩეპტერების ლიდერები, ვინ უნდა გამხდარიყვნენ, როგორ უნდა სტრუქტურული ორგანიზება ყოფილიყო, მათი თავისუფალი დრო, იმიტომ რომ ამავე დროს ეს ადამიანები გუნდის წევრებიც არიან. რამდენად მათ ჰქონდათ დრო და ენერგია იმისთვის და მათი ორგანიზება რამდენად იქნებოდა ამ საკითხებზე და ალბათ თუ კომპანიები ეხლა იწყებენ ან ტრანსფორმაციას, მნიშვნელოვანი იქნება ამ საკითხზე ალბათ ყურადღების თავიდან მიქცევა. თავიდანმა. კი. რატო აი შედეგობრივად რომ შევხედოთ, აი ხა კი ბატონო მე ჩვენ ვისაუბრეთ, ხა მე დაინგო საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რას მივახციეთ, მაგრამ საბოლოოდ ალბათ თავარი მაინც ის არის, რომ განსაკუთრებით სერვის კომპანიაში და ჩვენ TBC ვარ სერვის კომპანია, მთავარი არის ის, რომ ჩვენი კლიენტები, ჩვენი მისია შევასრულოთ, რომ ჩვენ კლიენტებს შევიყვავდეს კმაყოფილები, მაგრამ კლიენტი და ჩვენი მომხარებელი ვერ იქნება კმაყოფილი, ჩვენთან თანამშრომელი არ არის ბედნიერი და ჩვენ შევძელით ის, რომ აი აქ თქვენ ხედავთ მარცხენა მხარეს, რომ ჩვენი თანამშრომლების Agile-ში ვინც მუშაობენ, მათი ბედნიერების ინდექსი არის 98%. ვფიქრობ, რომ აი ტრანსფორმაციის შემდეგ ჩვენ შევძელით ძალიან ასე ვთქვათ ამბიციური მიზნის მიღწევა. მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი ალბათ არის ის და ალბათ ერთმანეთზე ბიბმული არის ის, რომ როდესაც ჩვენ Agile-ზე გადავდიოდით, ყველა თანამშრომელს მიეცით თავისუფლება. უთხარით, რომ შენ შეგიძლია შენი პოზიცია შეიცვალო და თუ დღეს აკეთებ ერთ საქმეს, შეგიძლია ხვალიდან სხვა ახალი საქმის კეთება დაიწყო და ამის თავისუფლება მიეცით. და საკმაოდ საინტერესო შედეგი მივიღეთ ის, რომ დაახლოებით 30%-მა შეიცვალა თავისი არა მარტო პოზიცია, ხო პოზიცია ფაქტობრივად გითხარით ჰორიზონტალური გავხსნათ და დეპარტამენტის უფროსები და განყოფილების უფროსები აღარ არსებობენ. უბრალოდ მათ ერთ საქმეს აკეთებენ და Agile ტრანსფორმაციის დაწყების შემდეგ მათ სხვა საქმის კეთება დაიწყეს. ეს მნიშვნელოვანი იყო და ვფიქრობ მათთვის უფრო საინტერესო გახდა ამ ახალი საქმეების კეთება და ეს არის ერთჯერადი. ეხლა დინამიკაში რასაც უყურებთ, ეს დღესაც გრძელდება, მათ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია. და შედეგობრივად აი ორი ფაქტორის გამო თუ თანამშრომლები არიან ბედნიერები და მათ აქვს თავისუფლება რომ პოზიციები შეიცვალონ და ახალი მათთვის საინტერესო საქმე აკეთენ, შედეგად ვიღებთ იმას, რომ კომპანიაც შეც უკეთეს შედეგებს ვიღებ და უფრო საინტერესო პროდუქტები და ახალი პროდუქტები გამოგვაქვს ბაზარზე. შემდეგი ნაწილი არის ის, რომ აი ხა კორონავირუსის შემდეგ რა ცვლილებები გამოიწვია ამან და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ტრანსფორმაცია, რომელიც ჩვენ დავიწყეთ 2019 წლის დასაწყისში, ძალიან დაგვეხმარა ამ გამოწვევაში. ერთი მაგალითს მოყვანა, ამ შემიძლია გითხრათ, რომ აი მაგალითად მეინგა და ის პატარა გუნდი, როდესაც ვიჯექით და ფიქრობდით, Agile-ს გადაყვანა იყო საკმაოდ რთული, იმიტომ რომ დაახლოებით 400 ადამიანი უნდა გამოგვეყანა კომფორტის ზონიდან. ანუ ანაზღაურება იგივარჩებოდა, არ იცოდნენ რა უნდა გაეკეთებინათ და რაღაც ახალი უნდა გაეკეთებინათ, მაგრამ რა იქნებოდა არ იცოდნენ. ანუ რაღაცა გვინდოდა სიახლე შეგვეთავაზებინა და რაღაცა განსხვავებული დანარჩენი სხვა თანამშრომლებისგან და ერთ-ერთი იდეა გაჩნდა, რომ ორ კვირაში ერთხელ პარასკევ დღეს ვთქვათ ამ Agile-ზე ვინც გადმოვიდოდა და ამ გუნდებს საშუალება ქონოდათ სახლიდან ემუშავოთ და ხო მაშინ აი ამ პატარა გუნდში ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ, რომ რამდენად რევოლუციური იყო და ეს ბანკში შეიძლებოდა თუ არა გაგვეკეთებინა და დღეს სათაცილოდ გვეჩვენება, მაგრამ ეს იყო რა ვიცი ერთი წლის ხო 2019 წლის დასაწყისში. მაშინ ძალიან რევოლუციურად მოგვეჩვენა და მახსოვს მაშინ ეს თანამშრომლები მის გადაყოლა და ახლოვით 400 თანამშრომლის შეკრება რუმსის სასტუმროში ჰქონდა და ერთ-ერთი key message რომელიც მე გავაჭერე იყო, რომ აი ეს ორ კვირაში ერთხელ პარასკევობით გუნდებს შეგეძლებათ საფრთხიდან მუშაობა.
იმ დრო ძალიან მაგარი მესეჯი იყო, მაგრამ რა ეხლა რას როგორ ვაკავშირებ? ეს ძალიან დაგვეხმარა ამ მომენტში, იმიტომ რომ ჩვენი სისტემები, პროგრამები, პროგრამული დაცვები ავაწყეთ იმისაც, რომ ყოველას ქონოდა ლეპტოპები, დაცული სისტემები ქონოდა შესაბამისად, როდესაც დაგჭირდა ის, რომ ჩვენ ფაქტურად ბეკ ოფისებზე 2000-ზე მეტი თანამშრომელს დაეწყოთ სახლიდან მუშაობა, სისტემები აწყობილი იყო და ფაქტურად ვორკპირაში შევძელით ის, რომ ეს ტრანსფორმაცია გავაკეთებინა და რა თქმა უნდა, აქ ინგას და მისი გუნდის მათი კოუჩერების ძალიან დიდი შრომა არის ჩადებული იმაში, რომ ის, რაც ეჯელის ტრანსფორმაციის დროს ნასწავლიგოდა შესაბამისად, ეხლაც გრძელდება, გვინდა მოვდოთ და გავზიაროთ იმ ნაწილში, რომელიც ჯერჯერობით არ აქვს ეჯელში გადაყვანილი და შესაბამისად თლიანად ტიბისი ბანკს გავზიაროთ. ვახო, კითხვები არის შემოსული და ალბათ და ბოლოს ვამთავრებ ჩემს პრეზენტაციას. მიუხედავად კორონავირუსისა, ჩვენ ვცდილობთ ტიბისში, რომ ეს გამოწვევა ვაქციოთ ჩვენ ახალ შესაძლებლობად, იმიტომ რომ ჩვენ გვჯერა, რომ აი ეს მაგალითი, რომელიც გითხარით, ხო დრო არ აქვს და მეც ვერ ვისაუბრებ, ანუ ეს მაგალითი არის იმის, რომ ჩვენ ამას უყურებთ როგორც ახალ შესაძლებლობად, როგორც საქართველოსში, ასევე საქართველოს გარეთ და ეს ამბიციური მიზანი გრჩება ჩვენ 2023 წელს ყავთ 10 მილიონი მომხარებელი და მთავარი არის ჩვენი მისია, რომელიც ჩვენ 8000-მდე თანამშრომელს როგორც საქართველოს არა ასევე საქართველოს გარეთ გაერთიანებს, რომ გაუმარტივოს ჩვენს მომხარებელს თავიანთი ცხოვრება.